როგორც დეპუტატების ფინანსური დეკლარაციებიდან ირკვევა, ამ ნათელა თურნავას ძმისშვილია თუ ვინ არის ვახტანგ თურნავას 1,400,000-ად უყიდია სახლი იტალიაში. ფინანსურ დეკლარაციაში უწერია. ხო, ფასების კომისიის თავმჯდომარე შოთა ბერეკაშვილს 770,000 ლარის მოგზაურობები და ხარჯები გაუწევია. და ნინო წილოსანის ამერიკაში მოგზაურობა ცალკე გრაფად არის გამოყოფილი 53,000 ლარი. აი ეს ხალხი გაზით თავზე, ეს ხალხი იყო ფასების კომისიაში რო იჯდა ქოცებო. და თქვენ ჭამეთ სუპი. თქვენ უბედურებო. ღირსება აყრილო მონებო. აი ესეთი დეპუტატები რო გყავთ და ხმას რო არილებთ და მაინც ტრაქში კოცნით. რა ხართ? ბიომასა, ფეკალია..